Სასტუმრო ქორთი ერთმანეთში სოციალურ თემატიკასთან დაკავშირებით პირველი საერთაშორისო კონფერენცია გაიმართა. ღონისძიებას სახელწოდებით სოციალური დიალოგი და შრომითი სტანდარტები საქართველოში, ევროკავშირის მხარდაჭერით და საქართველოში ფრიდრიხ ებერტის ფონდის წარმომადგენლობის ორგანიზებით ჩატარდა. შეხვედრის მონაწილეებმა საქართველოში სოციალური დიალოგის განვითარებაზე და იმ პრობლემებზე ისაუბრეს, რასაც ევროკავშირის სტანდარტებისა და რეკომენდაციების გათვალისწინება გულისხმობს. საერთაშორისო კონფერენციას საქართველოს მთავრობის და პარლამენტის წევრები, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Არის დიალოგი დამსაქმველთა ასოციაციას, პროფკავშირებსა და შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს მხრიდან, რომლის მიზანიც არის სწორედ უპასუხოთ იმ არსებულ პრობლემებს, რომელიც დღეს არის შრომის რეგულირების ბაზარზე, როგორ მოახერხოთ და უზრუნველყოთ უსაფრთხო შრომის პირობები დასაქმებულებისათვის, როგორ მოახერხოთ სწორედ სოციალური პრობლემებზე პასუხი იმ ახალ შრომის გარემოში, რომელიც დღეს არის საქართველოში. საქართველოში ეს ბოლო პერიოდში დაგეგმილი ვიზიტებიდან ყველაზე მნიშვნელოვანი დელეგაცია, ნახევარი მსოფლიო და ევროპა გახლავთ და საკმაოდ წარმომადგენლობითია ეს დელეგაცია. მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ქვეყნისთვის ამ ხალხის აზრის გამოცდილებას.